გადახდის უნარობის დღევანდელ რუბრიკაში ნოდია ურუმაშვილი და პარტნიორების მართველი პარტნიორი ნოდია და იურისტი თუმცა მარგველაშვილი დღეს გაკოტრების საქმისწარმოების თავისებურებებს მიმოიხილავენ. გაკოტრება არის ის მოცემულობა, რომელსაც საზოგადოება აღიქვამს ერთგვარ შეუქცევად პროცესად. თუმცა ზოგიერთ შემთხვევაში წარმოდგება მხოლოდ ერთადერთ გამოსავლად. დღევანდელი საუბრის თემა სწორედ ამგვარ შემთხვევებს ეხება. გაკოტრება სამეწარმეო რეესტრში რეგისტრაციის გაუქმების გზით. რა შემთხვევაში შეიძლება მიმართოს მოვალე სუბიექტმა სასამართლოს ამ განცხადებით და რა თავისებურება ახასიათებს გაკოტრების საქმისწარმოებას? წარმოების ამ მიმართულებას სწორედ ამაზე ვიწყებს საუბარს. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად და გითხრობთ ეთერში. მოგესალმები ანა, მოგესალმებით, მიესალმები მაყურებელსაც. გაკოტრება პრინციპში არის ის მოცემულობა, რომელიც მართლა შეუქცევად პროცესად არის მიჩნეული საზოგადოებაში, თუმცა ხშირ შემთხვევაში მიმართავენ მაშინ, როდესაც ეკონომიკური გაჯანსაღება კომპანიის შეუძლებელი ხდება და სიცოცხლის უნარიანობის, ეკონომიკური სიცოცხლის უნარიანობის დაკარგვასთან გვაქვს საქმე. ორი ძირითადი მიმართულება გვაქვს გამოყოფილი. პირველი ეს არის, რა თქმა უნდა, გაკოტრება სარეგისტრაციო მონაცემების გაუქმების გზით და მეორე, როდესაც კრედიტორთა დაკმაყოფილება ხდება რეესტრში, უბრალოდ მისი რეალიზაციით, მისი ქონების რეალიზაციით. ამ ორ ძირითად მიმართულებას თავისი თავისებურება ახასიათებს. თუ შეგიძლიათ ეს თემები რომ გავშალოთ და პირველ რიგში ვისაუბროთ გაკოტრებაზე, როგორც სამეწარმეო რეესტრში რეგისტრაციის გაუქმების გზით. თამთა მადლობა, საინტერესო საკითხია ნამდვილად, ვინაიდან ბუნებაში ძალიან ბევრია წარუმატებელი საქმე და ამ საქმის დასრულების შემდეგ აუცილებელია რაღაც დასასრული, რაღაც ფინიში და ამ ტიპის ფინიშად, როცა მოვალე სუბიექტს ყავს კრედიტორები, წარმოგვიდგენია, რომ არის გაკოტრება ყველაზე კარგი ამოსავალი, რომელიც აძლევს მას საშუალებას, რომ დაასრულოს ეს ბიზნეს საქმიანობა და ამუშავოს კომპანია სამეწარმეო რეესტრიდან. სწორად აღნიშნე, გაკოტრებას აქვს ორი სხვადასხვა მიმართულება. ერთი, როცა გაარჩინა კომპანიას გარკვეული აქტივები და ამ აქტივებით ცდილობს კრედიტორთა თანაბრად დაკმაყოფილებას, პროპორციულ დაკმაყოფილებას და ამ შემთხვევაში გაკოტრება ერთგვარი კოლექტიური აღსრულების მექანიზმია, რომელიც ემსახურება ყველა კრედიტორის მონაწილეობით რეალიზაციას აქტივების, რაც შეეხება იმ შემთხვევას, როცა კომპანიას არ გააჩნია აქტივები და მას სურს ამოიშალოს სამეწარმეო რეესტრიდან, ბუნებრივია ეს აჩენს კითხვას, რა თუ არის ეს აუცილებელი, როგორ შეიძლება ეს გაკეთდეს. მეწარმეთა შესახებ კანონი ითვალისწინებს ლიკვიდაციის შესაძლებლობას. ლიკვიდაციისას, როგორც წესი, არ უნდა ყავდეს კრედიტორები მოვალე სუბიექტს, ვინაიდან მან უნდა წარადგინოს გარკვეული დეკლარირება, უნდა გააკეთოს სამეწარმეო რეესტრში, რომ მას არ ყავს კრედიტორები. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ ყავს კრედიტორები, ამ გზით სიარული მას არ შეუძლია და ერთ-ერთი გზა არის გაკოტრება სამეწარმეო რეესტრიდან ამუშლის ფორმით. ისვისაც საჭიროა სასამართლოსთვის მიმართვა და მოვალე სუბიექტის მიერ იმის დადასტურება, რომ მას არ გააჩნია აქტივები. ამისათვის მან უნდა წარადგინოს დოკუმენტაცია, რაც არის მისი ბალანსი, მის ხელთ არსებული აქტივი, თუ რაიმე გააჩნია. ასევე საჯარო რეესტრიდან ცნობა, რომ საჯარო რეესტრში არის რიცხება, უძრავი ქონება და ასე შემდეგ. ამის დადასტურებით უკვე მას შეუძლია წამოიწყოს ეს პროცესი. და სასამართლო ამ შემთხვევაში აფასებს, რამდენად შეუძლია მოვალეს საპროცესო ხარჯების დაფარვა და იმ შემთხვევაში, თუ არ შეუძლია საპროცესო ხარჯების დაფარვა, შემდეგ უკვე უარს ეუბნება გადახდის უნარობის საქმისწარმოების დაწყებაზე. გამოაქვს განჩინება, რომლითაც აცხადებს გაკოტრებულად რეგისტრაციის გაუქმების გზით და ამ შემთხვევაში კრედიტორებს ეძლევათ ერთგვარი დაცულობა, არის კრედიტორების შემუშავებული ერთთვიანი ვადა იმისათვის, რომ წარადგინონ მოვალე წინააღმდეგ განცხადება გადახდის უნარობის საქმისწარმოებასთან დაკავშირებით. ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია ის ფაქტიც, რომ მაქსიმალურად ამომწორავად იყოს ინფორმაცია მიწოდებული კრედიტორების შესახებ, ასევე აქტივების შესახებ, ასევე ვალდებულებების შესახებ და მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი საგადასახადო ვალდებულებების შესახებ, იმიტომ რომ პირველ რიგში ალბათ საგადასახადო ორგანოა ის ინიციატორი კრედიტორი, რომელიც შემდგომში უკვე იწყებს გადახდის უნარობის საქმისწარმოების პროცესს და ძირითადად ამგვარი დავების უმეტესობა მოდის შემდეგ უკვე ცრუმაგიერ პირად აღიარებაზე. ამ მიმართულებით სასამართლომ მნიშვნელოვანი პრაქტიკა ჩამოყალიბა და კერძოდ ამბობს, რომ ცრუმაგიერ პირად აღიარება ხელს არ უშლის მაგალითად გაკოტრებულად გამოცხადებას რეგისტრაციის გაუქმების გზით, იმ შემთხვევაში თუ მოვალე საპროცესო ხარჯებსაც ვერ ფარავს და პრინციპში ეს მოსალოდნელიც არის, იმიტომ რომ გადახდის უნარობის კანონმდებლობის მთავარი მიზანი სწორედ რომ ფინანსური შესაძლებლობიდან გამომდინარეობს, რამდენად შეუძლია კომპანიას დაფაროს როგორც კრედიტორული ვალდებულებები, ასევე შემდეგ უკვე გაჯანსაღებაზე იზრუნოს. თანდათან ძალიან საინტერესო ნიუანსებს შეეხე, რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია თუ ვინ იწყებს ამ პროცესს. ახალი კანონის შესაბამისად, როგორც კრედიტორს ასევე მოვალეს შეუძლია მიმართოს სასამართლოს და მოითხოვოს მოვალის სუბიექტის გაკოტრება, გაკოტრებულად გამოცხადება და გაკოტრების პროცესის წამოწყება და სწორად აღნიშნეს სასამართლო მოვალის განცხადების შემთხვევაში
აკმაყოფილებს არაკმაყოფილებს განცხადებას გაუქმების გახსნაზე, თუ მოვალე სუბიექტი წარადგენს დოკუმენტაციას და სასამართლოს დაუდასტურებს, რომ მას აქტივები არ გააჩნია იმისათვის, რომ პროცესთან დაკავშირებული, ანუ გაკოტრების პროცესთან დაკავშირებული ხარჯები დაფაროს. სასამართლო პრაქტიკამ განმარტა ის ერთვიანი პროცესი, რასაც სასამართლო აძლევს, კანონი აძლევს კრედიტორს, იმისათვის, რომ თვითონ დააყენოს საკითხი მოვალის გაახდის უნარობის გახსნა, ხო არ არის მათთვის საინტერესო, იმისათვის, რომ კრედიტორმა დაარწმუნოს სასამართლო, რომ მოვალის სუბიექტს გააჩნია გარკვეული აქტივი, რომელიც მოემსახურება კრედიტორთა მოთხოვნების დაკმაყოფილებას. მხოლოდ ამ შემთხვევაში თქვა სასამართლომ, რომ კრედიტორის განცხადებას გაახდის უნარობაზე, რომელსაც ის მიიღებს წარმოებაში, ექნება პერსპექტივა, ანუ გადავა უკვე ან გაკოტრების, ან რეაბილიტაციის რეჟიმში, მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ აქტივები დაუდგინდება მოვალის სუბიექტს. ხო, თუ ამას ვერ დაადგენს კრედიტორი და ამ ახალი კანონის შესაბამისად გაახდის უნარობის პრაქტიკოსი, გაკოტრების მმართველი, კონკრეტულად როცა იხსენება გაკოტრების საქმე, სასამართლო ისევ პროცესს დაასრულებს გაკოტრებულად გამოცხადებით კომპანია და სამეწარმეო რეესტრში ამოშლით. საგადასაღადო პრაქტიკა, რაც აღნიშნე, ძალიან საინტერესოა. საგადასაღადოდ მიდის იმ გზით, რომ აყენებს სრულმაგიერობის საკითხს და თვლიდა გარკვეული პერიოდი, რომ სამ სრულმაგიერობის საკითხი მიმდინარეობდა სასამართლოში და ეს ადმინისტრაციული წესით ხდება ამდავების განხილვა, მანამდე არ უნდა მოხდეს გაახდის უნარობის საქმის დასრულება მოვალე სუბიექტთან მიმართებაში. თუმცა სასამართლომ რამდენიმე საქმეში ეს განმარტა და თქვა, რომ ეს ორი საქმე ერთმანეთთან არ არის დაკავშირებული და გაკოტრებულად გამოცხადების პროცესი, ანუ გაახდის უნარობის პროცესი უნდა დასრულდეს. რა მოხდებოდა იმ შემთხვევაში, თუ საგადასაღადო დააყენებდა საკითხს იმგვარად, არა სრულმაგიერობიდან გამომდინარე, არამედ საცილო გარიგებები წასულება ეთქვა საგადასაღადოს, რომ გარკვეული ქმედებები იყო განხორციელებული მოვალე სუბიექტის მიერ, რომელიც შეცილებადია, რაც გამოიწვევს მოვალე სუბიექტისათვის გარკვეული აქტივის დაბრუნებას ან გარკვეულ პირთა მიერ ზიანის აღსაზღაურებას და შედეგად გარკვეული აქტივის შემოსვლას მოვალე სუბიექტის სამეურვეო მასაში. ამ შემთხვევაში ეს პროცესი გაგრძელდებოდა, პროცესი გაკოტრებით და სამეწარმეო რეესტრში ამოშლით ამ ეტაპზე არ დასრულდებოდა, მანამ სანამ არ დადგინდება აქტივი, რა აქტივი აქვს, რა პერსპექტივა აქვს შეცილებას და მხოლოდ ამის შემდეგ დასრულდებოდა პროცესი. სწორად აღნიშნე ასევე ის, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მოვალე სუბიექტის მიერ კეთილსინდისიერად თავის ვალდებულებების შესრულებას, დაკავშირებულ კრედიტორთა ინფორმირებასთან და კრედიტორთა შესახებ სასამართლოსთვის წარდგენილ ინფორმაციასა და ამას პრაქტიკული მნიშვნელობაც გააჩნია, მათ შორის მიგვიდა საგადასაღადოსთან მიმართებით. როცა არის გაჩერებული ბიზნესი საქართველოში, დამკვიდრდა პრაქტიკა, რომ ელოდებიან გარკვეული პერიოდის გასვლას, რომ მიაძინონ კომპანია და საგადასაღადო ხანდაზმულობის ვადის გასვლას, ან თვითონ დავიწყებას ამ კომპანიის და სამეწარმეო რეესტრში გასწრი გადატვირთული ამ ტიპის საქმეებით. სინამდვილეში ყველაზე სწორი გამოსავალი იქნებოდა, თუ მოვალე სუბიექტი დაადგენდა კრედიტორებს, მათ შორის დაადგენდა ხო არა აქ საგადასაღადო ვალდებულებები, რომელიც არ ყოფილა დეკლარირებული, დაადეკლარირებს ამას და თავიდანვე დაიწყებს გაკოტრების პროცესს, რომ ამან არ შეუშალოს ხელი მის დირექტორებს, მის დამფუძნებლებს სხვა საქმიანობაში. და ეს ისტორია, ამ კომპანიის ისტორია დაასრულა, როგორც არის კანონით გათვალისწინებული, სამეწარმეო რეესტრში და ამოშლის ფორმით. დირექტორების და პარტნიორების ერთგვარი უხერხულობა იქნება, იმიტომ რომ მაგალითად არ შეუძლიათ გარკვეულ თანამდებობაზე დანიშნა, არ შეუძლიათ ასევე შეიძლება უბრალოდ გამორიცხული იყოს მსგავსი საქმიანობის მქონე კომპანიაში წარმომადგენლობით და ხელმძღვანელობითი უფლებამოსილებები განახორციელონ და შესაბამისად ეს უხერხულობა ძალიან მარტივად გადაიჭრება ამ გადახდის უნარობის ამ ბირკეტით, როგორც არის გაკოტრება რეესტრში, რეგისტრაციის, გაუქმების გზით. თუმცა სანამ აქამდე მივალთ, მანამდე რაღაც შიდა კორპორაციული ძვრებიც მიმდინარეობს კომპანიაში და ამ შემთხვევაში აუცილებელია განვიხილოთ რამდენად არის საჭირო პარტნიორთა თანხმობა იმისათვის, რომ დირექტორმა დაიწყოს გაკოტრების პროცესი, ზუსტად აი ამ მიმართულებით. პრინციპში კანონი ამბობს, რომ მოსაოდნელი გადახდის უნარობის შემთხვევაში, როდესაც ითხოვს დირექტორი გაკოტრებას, ამ შემთხვევაში აუცილებელია პარტნიორთა თანხმობა, თუმცა კვალიფიციური დუმილი გვაქვს კანონმდებლის იმ საკითხთან დაკავშირებით, აი ჩვეულებრივად გადახდის უნარო მდგომარეობაში მყოფი დირექტორ შეუძლია თუ არა გაკოტრების საქმის წარმოების დაწყება ზუსტად პარტნიორთა თანხმობის გარეშე. ამასთან დაკავშირებით სავარაუდოდ წარმეო კანონმდებლობის ასევე სადამფუძნებლო დოკუმენტების სინთეზური კვლევა დაგვჭირდება და შემდეგ შეგვიძლია ამაზე პასუხისგაცება, რამდენად სცილდება დირექტორის ჩვეულებრივ საქმიანობას და რამდენად შეუძლია მან განცხადებით მიმართოს სასამართლოს. სწორი ხაზგასმა, რა თქმა უნდა,
მნიშვნელოვანი იყო გადახდის უნარობის შესახებ კანონი რა სიტყვა და ამ ნაწილში, მაგრამ კანონმა მხოლოდ ერთ ნაწილში გააკეთა აქცენტი, როცა არის მოსალოდნელი გადახდის უნარობა, ხოლო იმ შემთხვევაში თუ არ არის მოსალოდნელი გადახდის უნარობა, მთლიან დატოვა კორპორაციული სამართლის ნაწილისათვის და აქ ჩვენ უნდა ყურადღება უნდა მივახციოთ სასამართლო გადაწყვეტილებებს, სადაც სასამართლომ დაადგინა, რომ გაკოტრება ეს არ არის საქმიანობის გაგრძელება, ეს არ არის ჩვეულებრივი საქმიანობის ნაწილი და აქედან გამომდინარე, თუ წესდებით სხვა რამ არ აქვთ გადაწყვეტილი პარტნიორებს, ამ შემთხვევაში მათ ჭირდებათ პარტნიორთა კრების მოწვევა, ხოლო ამის შემდეგ პარტნიორთა თანხმობის შემდეგ შეუძლია დირექტორს მიმართოს სასამართლოს გაკოტრების პროცესის დაწყების მოთხოვნით. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ გაკოტრების ერთ-ერთ ნაწილს შევეხეთ, შემდეგი გადასვლები, შემდეგი რუბრიკები კიდევ დაეთმობა გაკოტრების საქმისწარმოების თავისებურებას. მადლობა ანა. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ტრადიციულად ლაშა ნოდია, ნოდია ურუმაშვილის პარტნიორების მართული პარტნიორი და თამთა მარგოლაშვილი, ნოდია ურუმაშვილის პარტნიორების იურისტი საუბრობდნენ საქმიანი მაყურებლისათვის. მადლობა მათ კიდევ ერთხელ და ამთან ცხადია გავაგრძელებთ ჩვენს ეთერებში.